დღეს ცობთა ბრძოლის საერთაშორისო დღეა, ამასთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 25 სექტემბრიდან დაიწყო ძაღლებისა და კატების ვაქცინაციის კვირეული. ვაქცინაცია უფასოა. ცოფი მწვავე ინფექციური დაავადებაა, რომელიც გადადის დაავადებული ცხოველების დაკმენით, დაკაწრით ან დადობლით. ცოფი ავადდება ადამიანით. ცხოველების დასაცავად აუცილებელია მათი ყოველწლიური ვაქცინაცია. უფასო ვაქცინაცია გრძელდება 30 სექტემბრის ჩათვლით. 25 სექტემბრიდან საქართველოში დაიწყო ცოფთან ბრძოლის კვირეული. მოსახლეობას მოუწოდებთ იაქტიურონ, მობრძანენ სპეციალურად შექმნილ პუნქტებში და აცრან თავიანთი ცხოველები. დაგვიკავშირდნენ ცხელ ხაზზე 291 91 67. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია სურსათის ეროვნული სააგენტოს ინიციატივა. ერთი კვირის განმავლობაში უბაცოთ აცრიან ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს. ყველას, ვისაც ჰყავს ძაღლი, კატა, გურჩევ მობრძანდნენ და ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაციით დაიცვან თავიანთი და სხვების სიცოცხლე.